ქვეყანაში არსებულ კრიმინოგენულ ვითარებას ამჯერად ჩვენს ეთერში ადამიანის უფლებათა ცენტრის იურისტი ლექსო მერებაშვილი შეაფასებს, რომელიც ღია ეთერში გვერდება. ლექსო, მოგესალმები, მადლობას გიხდი იმისათვის, რომ იღებ გადაცემაში მონაწილეობას. მოდი ჯერ თავიდან შევაფასოთ, როგორია ქვეყანაში კრიმინოგენული ვითარება. მოგესალმებით თქვენს ტელემაყურებელს, მადლობა მოწვევისათვის. კრიმინოგენული ვითარება შეიძლება ითქვას, რომ რთული არის დღეს ქვეყანაში. ჩვენ ყოველდღიურად გვესმის ინფორმაცია სხვადასხვა დანაშაულების შესახებ და ეს დანაშაულებები არ არის ნაკლებად მძიმე კატეგორიის, სადაც ძირითადად საუბარი არის ხოლმე მძიმე და განსაკუთრებით მძიმე დანაშაულებთან დაკავშირებით და სამწუხაროდ ეს არ ასახავს სრულად იმ რეალობას, რაც ქვეყანაში არის შექმნილი, რამდენადაც კიდევ არაერთი დანაშაული ხდება, რა თქმა უნდა, ქვეყანაში, რომელსაც მედია ვერ იგებს და საზოგადოებას არ მიეწოდება მათ შესახებ ინფორმაცია. აღნიშნული სურათის ნათლად წარმოსაჩენად ვფიქრობ, რომ უფრო უკეთესი და ობიექტური იქნებოდა მაგალითად იგივე შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გამოქვეყნებული სტატისტიკის შესწავლა და შეფასება, რომელიც კიდევ უფრო ნათელ წარმოდგენას შეგვიქმნიდა თუ რა მდგომარეობა არის დღეს ქვეყანაში. დიახ, ლექსო, ამბობ, რომ კრიმინოგენული ვითარება არის მძიმე და გართულებული. ჩვენ რამოდენიმე დღის განმავლობაში ასე ვთქვათ, შედარებით ვაკეთებთ გადაცემებში იმ პოლიტიკურ ვითარებას, რომელიც არსებობს ქვეყანაში, გავლენა აქვს თუ არა ამა თუ იმ პროცესებზე. დღევანდელი პოლიტიკური გარემო შეიძლება თუ არა რომ იყოს მაპროვოცირებელი სწორედ იმ კრიმინალური ვითარებისა, რომელზეც საუბრობდი. მხოლოდ მაპროვოცირებელი არა, მე ვფიქრობ, რომ პირდაპირ კავშირში არის დღევანდელი პოლიტიკური გარემო და შექმნილი ვითარება კრიმინალის ზრდასთან. გამომდინარე იქიდან, რომ კრიმინალის წინააღმდეგ ბრძოლა უნდა მიმდინარეობდეს ქვეყანაში არსებული დემოკრატიული პროცესების განვითარების პარალელურად და სწორედ დემოკრატიული პროცესების განვითარება არის წინაპირობა იმისა, რომ ასე ვთქვათ, შემცირდეს კრიმინალი იმ პირობებში, როდესაც ქვეყანაში ფაქტურად არ არსებობენ ინსტიტუციები და ძირითადად კონკრეტული პირების, ასე ვთქვათ, პროფესიონალიზმზე თუ არაპროფესიონალიზმზე ვართ დამოკიდებული. ქვეყანაში, სადაც ასე ვთქვათ, ჭრილოვანი მმართველობა არის და თითოეულ საჯარო ინსტიტუციაში პოლიტიკური ნათესაურით მეგობრული ნიშნით ინიშნებიან და წინააღმდებიან ადამიანები, თვითონაც სამართალდამცავ უწყებებში გამომძიებლები იქნებიან ესენი თუ პოლიციელები იქნებიან, აღარ არის мотиваცია იმისა, რომ იბრძოლონ მათ კრიმინალის წინააღმდეგ. გარდა ამისა, ეს საარჩევნო თემები და წინასაარჩევნო საკითხებში ძალოვანი უწყებების ჩართვაც, რა თქმა უნდა, ხელს უწყობს იმას, რომ მათი ძირითადი ფუნქცია მოვალეობები რჩება გვერდით და ისინი ძალიანად ემსახურებიან მმართველი პარტიისათვის ხმების მობილიზებას. იქნება ეს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური თუ შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვადასხვა სამსახური. წინასაარჩევნო პერიოდში არაერთი ინფორმაცია გავრცელდა იმისა, თუ როგორ იყენებენ ძალოვანი უწყების წარმომადგენლებს წინასაარჩევნო მიზნებისათვის და გარდა ამისა არაერთი ინფორმაცია გავრცელდა ასევე იმისა, თუ როგორ პოლიტიკური ნიშნით უსწორდებიან მათ და ათავისუფლებენ სამსახურიდან. ამ პირობებში, რა თქმა უნდა, არც ერთი პოლიციელი და არც ერთი გამომძიებელი არ არის და ვერ იქნება მოტივირებული, რომ ებრძოლოს კრიმინალს ეფექტურად, რამდენადაც თუნდაც რაც არ უნდა პროფესიონალი იყოს ადამიანი, ის ვერ დაწინაურდება, ვერ წაიწევს კარიერაში წინ, თუ კი მას არ ეყოლება პატრონი, ასე ვთქვათ, ზემდგომ უწყებებში, რომელიც შეძლებს მის დაწინაურებას, ხო? ამ შემთხვევაში ერთადერთი ძირითადი გადამწყვეტი ფაქტორი ეს არის მმართველ ძალასთან კავშირი და რამდენად ახლო ურთიერთობები გვაქვს მმართველი პარტიის წარმომადგენლებს. ეს არის გადამწყვეტი ფაქტორი იმისა, რომ ამა თუ იმ სამსახურში დაენიშნო და არა პროფესიონალიზმი. სწორედ ეს უწყობს ხელს იმასაც, რომ ინსტიტუციები ფაქტურად ჩამონგრეული არის ქვეყანაში და ინერციით გახდება ამა თუ იმ დანაშაულებზე რეაგირება. შესაბამისად ვიღებთ იმას, რომ კრიმინალი არაერთი კრიმინალური აქტი არის, რომელიც ვერ იხსნება საგამოძიებო ორგანოების მიერ და გაუხსნელი დანაშაული თავის მხრივ არის წახალისება ახალი დანაშაულების ჩადენისა.
დიახ, ლექსო, აი რამოდენიმე ესეთი გახმაურებული საქმე მახსენდება, რომელთაგანაც თვითონაც გიწევდა მუშაობა და გიწევს მუშაობა რამდენიმე მათგანზე. აი ამ ყველაფერს თუნდაც გასულ წლებს თუ შევადარებთ, არის რაიმე წეღავ საუბრობდით, რომ მომატებულია კრიმინალი. ძალიან ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ კრიმინალი იყო ყოველთვის უბრალოდ ახლა თუნდაც სოციალურ ქსელებში რომ ხდება, მედიით რომ ხდება გაშუქება, აი ეს ზრდის ერთგვარი კრიმინალის მატების შთაბეჭდილებას. თუნდაც იგივე ძალიან ხშირად გვაქვს ხოლმე ძალადობის მსხვერპლ ქალებზეც საუბარი და ამბობენ, რომ სწორედ ეს სტატისტიკა გაზარდა იმან, რომ მიმართვიანობა გაიზარდა. რეალურად ასეა თუ არა, ნამდვილად თუ მაინც აი ეს თემაა, რომ დაუსჯელობის სინდრომია ქვეყანაში. დღეს გახდა 1 წელი მას შემდეგ, რაც საქართველოს ბანკზე მოხდა თავდასხმა და ჯერჯერობით ეს საქმეც ამ საქმეზეც ბრალდებული არ არის დაკავებული. აი ამ ყველაფრის ფონზე ქვეყანაში კრიმინალი იმატებს, იმიტომ რომ დაუსჯელობის სინდრომია თუ მართლაც აქ არის სტატისტიკაზე ლაპარაკი, მომატებულ სტატისტიკაზე ლაპარაკი იმ ფონზე, რომ მიმართვიანობა გაიზარდა. აი, როდესაც მიმართვიანობაზე ვსაუბრობთ, მე მაგალითად ბოლო პერიოდში მქონდა შემთხვევა, როდესაც კონკრეტული ფაქტის გამო მოგვიწია 112-ში დარეკვა და იქ იყვნენ ადამიანები, რომლებიც ამბობდნენ და ფიქრობდნენ, რომ 112-ში დარეკვამ შეიძლება რაღაცა გარკვეული ზედმეტი თავის ტკივილი, ასე ვთქვათ, გამოიწვიოს. აი ამ ფონზე თუნდაც იგივე რაღაცა ხომ არ არის ინსტიტუტების სუნდობლობა ადამიანებში მიმართვიანობასთან დაკავშირებით საუბრობ. აი თუნდაც როდესაც მოგმართავენ თქვენ სხვადასხვა საქმესთან დაკავშირებით, რას ატყობთ აი ამ ადამიანებს? აქვთ ნდობა ინსტიტუტების, შესაბამისი ინსტიტუტების? ზოგადად ანუ კრიმინალის ზრდასთან კავშირში, იგივე მიმართვიანობის ზრდასთან კავშირში ეს ინფორმაციები ერთმანეთს არ გამორიცხავენ. კი ბატონო, ყოველთვის იყო კრიმინალი და გაშუქება შეიძლება ითქვას გაზრდილი არის, თუმცა სოციალური ქსელები და მედია უკვე დიდი ხანია არსებობს ჩვენ ქვეყანაში და მხოლოდ ამ ინფორმაციის გავრცელებას ვერ დავაბრალებთ ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, თუნდაც იგივე ოჯახში ძალადობის საკითხებზე მიმართვიანობა გაზრდილი არის და ეს 2014 წლიდან იწყება ეს გაზრდა, თუმცა ეს არ გამორიცხავს იმას, რომ იგივე ინსტიტუტების დასუსტების ფონზე ხდება კრიმინალის ზრდას და ამ კრიმინალის ზრდას, როგორც აღნიშნე, ხელს უწყობს ის, რომ ვეღარ ხდება ამ ჩამოშლილი ინსტიტუტების ფონზე ეს ინსტიტუტები, იგივე საგამოძიებო უწყებები ვეღარ ახერხებენ იმას, რომ გახსნან ეს დანაშაულები, იგივე შიდა უწყებრივათაც ისეთი ვითარება არის, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს ესა თუ ის განყოფილება ცდილობს ხოლმე, რომ არ მიიღოს კონკრეტული მოქალაქის განცხადება, შეტყობინება თუნდაც დანაშაულის ჩადენის ფაქტთან დაკავშირებით, თუკი იგი წინასწარ ატყობს, რომ ამ დანაშაულს ვერ გახსნის. ხომ მქონდა მე არაერთი შემთხვევა, მაგალითად რაიონებში, გორის მუნიციპალიტეტის სოფლებში, როდესაც განყოფილებები ცდილობდნენ რომ არ მიიღოთ ეს განცხადება და წინასწარ ამბობდნენ რომ მე ჩვენ ამ დანაშაულს მაინც ვერ გამოვიძიებ და კიდევ ერთი დამატებითი საქმე დაგვეწერება, ასე ვთქვათ, ტვირთად აღიქვამენ შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები ასეთ საქმეებს და ერთი საქმე დაგვემატება, რომელიც თაროზე იქნება შემოდებული. კი ბატონო, აი ეს დამოკიდებულება არის, სწორედ რაც ზრდის კრიმინალს. ერთი მხრივ კი ბატონო მიმართვიანობა გარკვეული მიმართულებით შეიძლება გაზრდილი არის, თუმცა ეს არ გამორიცხავს იმას, რომ და არ არის ასე ვთქვათ არგუმენტი იმისა, რომ ქვეყანაში კრიმინალი არ არის გაზრდილი, ეს დამოკიდებულება შინაგან საქმეთა სამინისტროსა და საგამოძიებო უწყებებისა, რომ კონკრეტულ დანაშაულებზე არ მოახდინონ რეაგირება ან ნაკლებ მნიშვნელოვნად მიიჩნიონ ესა თუ ის დანაშაული და კონკრეტულ პიროვნებებზე და გამომძიებლებზე იყოს დამოკიდებული აღიძრას საქმე ამა თუ იმ ქმედებაზე თუ არ აღიძრას წარმოადგენს კიდევ ერთხელ თქვი როგორც თქვი დაფარვას ხელის ამ დანაშაულზე, დანაშაულის წახალისებაზე, წახალისებული დანაშაულის შემდეგ უკვე ვიღებთ იმ შემთხვევებს, რასაც ვიღებთ. ანუ კონკრეტული ესა თუ ამა თუ იმ დანაშაულის ნაკლებ მნიშვნელოვნად მიჩნევის შემდეგ უფრო რთულ ფორმებში გადაიზრდება ხოლმე ეს დანაშაული, თუნდაც იგივე ქალთა მიმართ ძალადობის შემთხვევები რო გავიხსენოთ, შესაძლოა სიტყვიერ შეურაცხყოფაზე პოლიციელმა არ მოახდინოს რეაგირება, შემდეგ უკვე
სიტყვის შეურაცხყოფას გარკვეული ფიზიკური შეურაცხყოფა შეიძლება მოყვეს და არც ამაზე მოახდინოს პოლიციელმა რეაგირება და ოჯახში ძალადობას და ქალთან მიმართ ძალადობას ახასიათებს ეს ასე ვთქვათ სტადიები, როდესაც უკვე რთულდება შემთხვევები და ბოლოს უკვე ვიღებთ მკვლელობას და შემდეგ ამ საქმის ანალიზის შემდეგ ხვდებით ხოლმე და ხედავთ ხოლმე რომ არაერთი მიმართვა ქალბატონს გაკეთებული პოლიციაში, თუმცა რეაგირება იყო ძალიან არაეფექტური და არაკვალიფიციური და ამან მივიყვანა აქამდე და სხვათა შორის საქართველოს სტრასბურგის სასამართლოშიც აქვს წაგებული საქმე აი მსგავსი მიდგომის გამო შესაბამისად მე მაინც ვფიქრობ რომ ნომერ პირველი პრობლემა ამ შემთხვევაში არის ის ინსტიტუციური ჩამოშლა და ის პოლიტიკური ვითარება რაც შექმნილი არის დღეს დიახ, და ამ შემთხვევაში ალბათ ყველას საინტერესებს, რა არის გამოსავალი, როგორ უნდა მოიქცეს სახელმწიფო, როგორ უნდა იმუშაონ იმ ინსტიტუტებმა, რომლებმაც წესით და რიგით მოქალაქეების კეთილდღეობისათვის უნდა იმუშაონ, იმისათვის რომ ადამიანებს ჰქონდეთ მშვიდი ცხოვრება, როგორია ესე ვთქვათ იდეალური მოდელი მათი მუშაობისა, თუ ჩვენ ვამბობთ რომ ისინი არასწორად მუშაობენ, არასწორად აკეთებენ დღესდღეობით იმ არასწორად იძიებენ თუნდაც იმ საქმეთა ნაწილს, რომელიც არის გამოსაძიებელი, რეალურად როგორ უნდა იმუშაონ აი ამ ინსტიტუტებმა, რომ ადამიანებს პირველ რიგში, აი რაზეც წინა შეკითხვისას საუბრობდი და რაც მაგალითად მეც მქონია პრაქტიკაში და მინახავს, რომ გარკვეულწილად ალბათ ყველას ჩვენს გარშემო, რომ შესაბამისი ინსტიტუტების მიმართ ადამიანების ნდობა არის დაბალი, აი ეს ყველაფერი როგორ უნდა შეიცვალოს უკეთესობისაკენ, გვაქვს თუ არა რეალურად ამის შანსი ჩვენ საქართველოში დღევანდელი მოცემულობით. უპირველეს ყოვლისა აუცილებელი არის პატივი კანონის უზენაესობის პრინციპს, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს ინსტიტუტები უნდა ემორჩილებოდნენ მხოლოდ და მხოლოდ კანონსა და კონსტიტუციას და არა კონკრეტული თანამდებობის პირები იქნებიან ესენი თუ ეგრეთ წოდებული რუხი კარდინალები, რომლებიც სისტემაში არ არიან, თუმცა მართავენ ამ სისტემას, აუცილებელი არის, რომ ეს უწყებები დაიცალოს პოლიტიკური ინტერესებისაგან და სახეზე მივიღოთ პოლიტიკური ნეიტრალიტეტის მქონე საჯარო უწყებები და პირველ რიგში საგამოძიებო უწყებები, ანუ ამ კონკრეტულმა ინსტიტუტებმა უნდა იმუშაონ მიუკერძოებლად, ობიექტურად, ყოველგვარი, ანუ მხოლოდ და მხოლოდ კანონის საფუძველზე და არა მხოლოდ უნდა იმუშაონ, არამედ უნდა დაგვანახონ კიდევაც რომ მუშაობენ ასე ხო ჩვენ ნახეთ არაერთი იგივე აქცია იყო თუ ძალადობრივი აქცია 5-6 ივლისის მოვლენები თუ რას აკეთებდნენ სამართალდამცავი უწყებები, თუმცა იგივე სამართალდამცავი უწყებები უფრო აგრესიულები და უფრო ეფექტურები არიან ხოლმე, თუნდაც როდესაც ოპოზიციური ნაწილი გამოდის და გარკვეული სახის პროტესტს ახორციელებს. ხო, ამ შემთხვევაში როცა ვხედავთ, რომ პოლიცია არის მიკერძოებული და გარკვეულ პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს იღებს, როდესაც ვხედავთ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროში მიიღება პოლიტიკური გადაწყვეტილებები და საკუთარ თანამშრომლებს ათავისუფლებენ სამსახურიდან სხვადასხვა პოლიტიკური გემოვნებისა თუ სხვადასხვა პოლიტიკური პარტიისადმი მიკუთვნებადობის გამო შეუძლებელი არის, რომ მოქალაქე ენდობოდეს ამ უწყებებს, ხო? როდესაც თვითონ საკუთარი თანამშრომელი არ ენდობა შინაგან საქმეთა სამინისტროს, მაგალითად შეუძლებელია რომ რიგითი მოქალაქე ენდოს ამ უწყებას. სწორედ იმ შემთხვევაში, როდესაც მხოლოდ და მხოლოდ კანონი იქნება უზენაესი და კანონის საფუძველზე მიიღებს გადაწყვეტილებას, ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში პოლიციელი იქნება ეს, გამომძიებელი იქნება თუ პროკურორი, აი ამ შემთხვევაში უკვე მოქალაქეებს გაუჩნდებათ ნდობა და განცდა საგამოძიებო უწყებების მიმართ და მიმართვიანობაც გაიზრდება ერთის მხრიდან და მეორე კანონშესაბამისი მართვა და კანონშესაბამისი საქმიანობა არის წინაპირობა იმისა, რომ ეფექტური რეაგირება განხორციელდეს ყველა დანაშაულებრივ ქმედებაზე და პროფესიონალები, რომლებიც ასევე კანონის შესაბამისად იქნებიან აყვანილი სამსახურში, უზრუნველყოფენ იმას, რომ ყველა დანაშაული თუ არა უმეტესობა აბსოლუტური ამ დანაშაულებისა იყოს გახსნილი, დამნაშავეები დაისაჯონ კანონის შესაბამისად და ეს არის სწორედ წინაპირობა იმისა, რომ პრევენცია მოხდეს დანაშაულებისა და როდესაც იცის ადამიანმა, რომ ის აუცილებლად პასუხს აგებს და აუცილებლად დაიჭება ჩადენილი ქმედებისათვის, ის მაქსიმალურად შეიკავებს თავს იმისაგან, რომ ჩაიდინოს კრიმინალი. სწორედ ეს არის სწორი მოდელი და სწორი მიდგომა მართვისა, ესე ზოგადად რო ვისაუბროთ, თუმცა კონკრეტულად ჩაშლა ამ თემისა, რა თქმა უნდა, შეიძლება და დიდ დროსაც წაიღებს.
ნამდვილად პირველ რიგში აი გეთანხმები იმასთან დაკავშირებით, რომ როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ იხსნება გარკვეული საქმეები, რა თქმა უნდა, არ შეიძლება რომ ეს არ დავინახოთ, გახსნილია საქმე, დაკავებულია შესაბამისად პირი ამასთან დაკავშირებით, მაგრამ მაინც არის მოქალაქეებში გარკვეულწილად უნდობლობა, რაზეც წეგან საუბრობდი და რაც მე მაგალითად ჩემს გარემოცვაში ხშირად დამინახავს, რომ არენდობიან თუნდაც იგივე გამოძიებას, სასამართლოს და ასე შემდეგ. აი ამ ყველაფერს გარკვეულწილად კი სჭირდება გამოსავალი, თუნდაც ის რომ როდესაც კანონი იქნება უზენაესი ამ ქვეყანაში, შესაბამისად დაუსჯელობის სინდრომი მოქალაქეების ნაწილში არ იქნება. აი სულ ბოლოს კიდევ ერთ შეკითხვას დაგისვამ ლექსო, სანამ დაგემშვიდობები, ძალიან ხშირად ბოლო პერიოდში გვესმის, რომ ქვეყანაში არსებულ კრიმინოგენულ ვითარებაზე გარდა იმისა, რაზეც უკვე ვისაუბრეთ, აისახა პანდემიაც. რეალურად დაუშვათ აი ამ კუთხით რომ შევხედოთ, არის თუ არა გაზრდილი სტატისტიკა, თუნდაც იმიტომ, რომ პანდემიის გამო ზოგიერთი ოჯახი აღმოჩნდა ჩაკეტილ მდგომარეობაში, თუნდაც იგივე ქალებზე ძალადობაზე ვსაუბრობდით და დიახ, მოძალადეების გვერდით აღმოჩნდნენ მსხვერპლები ერთ სივრცეში, უფრო დიდი დროით და უფრო იზოლირებულად. აი ეს ყველაფერი მოქმედებს თუ არა, თუნდაც ეკონომიკური თვალსაზრისით დიდი დარტყმა მიაყენა ქვეყანას პანდემიამ და ეს გარკვეულწილად ადამიანების ფსიქიკაზე მოქმედებს. ზოგადად მოქმედებს თუ არა, აი თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე რომ გითხრათ. ხო, დიახ, ანუ გამოცდილები თუ შემიძლია ვისაუბრო, იმიტომ რომ ამ საკითხზე უფრო ასე ვთქვათ კომპეტენტური, რა თქმა უნდა, სოციოლოგები იქნებიან და მათ შეუძლიათ უკეთესად ახსნათ, რა გავლენა შეიძლება მოახდინოს კრიმინალის ზრდაზე, თუმცა ლოგიკურადაც რომ ვიმსჯელოთ, კრიმინალის ერთ-ერთი წინაპირობა არის ხოლმე ეკონომიკური ქვეყანაში შექმნილი ეკონომიკური მდგომარეობა, გარდა ამისა, სწორად აღნიშნეთ და იყო კიდევაც კვლევები ამასთან დაკავშირებით, რომ პანდემიის შემდეგ, მაშინ როდესაც მოხდა ძირითადად ლოკდაუნებზე ამ შემთხვევაში საუბარი, როდესაც მოხდა ისე, რომ ოჯახი ხშირად იყო ხოლმე ერთად ან მოძალადე და მსხვერპლი ხშირად იყვნენ ერთად ერთ სახლში გამოკეტილი, ეს რა თქმა უნდა იწვევდა შესაბამისი ფაქტების გახშირებას, გარდა ამისა ემოციური ფონი, ხო, რასაც ქმნის იგივე ეკონომიკური სიდუხჭირე და კარგული სამუშაო ადგილები, ესეც იწვევს თავის მხრივ ამ დანაშაულების ჩადენას და ზრდის, რა თქმა უნდა, სტატისტიკასაც, ამიტომ ესეც არის ერთ-ერთი ფაქტორი, რაც იწვევს სწორედ ამ დანაშაულის ზრდას, თუმცა ასევე ისიც აღსანიშნავი არის, რომ მართვაზეც არის, ხო, დამოკიდებული პანდემიის მართვის დროს ჩვენ არაერთ გზის ვამბობდით და ვახსენებდით და ვაკრიტიკებდით ხელისუფლებას, რომ არასწორად ხდებოდა პანდემიის მართვა, თუნდაც რომ გავიხსენოთ პირველი პერიოდი, როდესაც 9 ერთეული ინფიცირების შემთხვევები ხდებოდა, როდესაც მთელი ქვეყანა ჩაკეტეს და ეკონომიკა გააჩერეს, თუმცა ჩვენ ვხედავთ, რომ დღიურად უკვე 5000-ზე მეტი ინფიცირების შემთხვევაა და ასე ვთქვათ, მექანიზმები უფრო შერბილებული არის ქვეყანაში და იგივე ტიპის შემზღუდველი ღონისძიებები არ ტარდება. ამ შემთხვევაშიც გარკვეულწილად შემიძლია ვთქვა, რომ პასუხისგებლობა მაინც მოდის სახელმწიფოზე და იმ ადამიანებზე, რომლებიც ასე ვთქვათ, ვალდებულები არიან ქვეყანაში მართონ სიტუაცია და გაატარონ პოლიტიკა, იქნება ეს სამართალდამცავი უწყებები, ჯანდაცვა, ეკონომიკა, განათლება თუ სხვა. დიახ, ამჯერად უნდა დავასრულო ლექსო, მადლობა მინდა გითხრა იმისათვის, რომ მიღებდი გადაცემაში მონაწილეობას. ნამდვილად ქვეყანაში არსებული ისევ პოლიტიკურ ვითარებამდე მივდივართ, სწორედ რომ თუ გამოსწორდება პოლიტიკური ვითარება, ეშველება ერთის მხრივ შესაბამის ინსტიტუტების მუშაობის საკითხს და ნდობა აღდგება მოსახლეობაში, მეორეს მხრივ ეკონომიკას, რაც ერთ-ერთი მთავარი გამომწვევი ალბათ დანაშაულის ზრდისა და იმედია რომ ეს სწორედ ასეც იქნება, გამოსწორდება ეს ყველაფერი ის რეალობა, რაშიც ვცხოვრობთ. მადლობა მინდა კიდევ ერთხელ გითხრა იმისათვის, რომ მადლობა მოწვევისათვის. მადლობა, ნახვამდის.